დღიდან არც ერთი საპრესო განყოფილებაში რიგში არავინ ჩადგება ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დღეს ბათუმში განაცხადა. პრეზიდენტმა სადაზღვაო პოლიციების დარიგებისას ლიბერტი ბანკის ოფისთან გრძელი რიგების გამო ბანკის ხელმძღვანელობა შენიშნა მისცა. მიხეილ სააკაშვილი პირადად ეწვია ბანკის ერთ-ერთ ფილიალს და ბანკის ხელმძღვანელობა გააკრიტიკა. პრეზიდენტი ლიბერტი ბანკში შეკრებილ პენსიონერებს დაპირდა, რომ მომავალი წლიდან მათი პენსია 100 დოლარამდე გაიზრდება. სააკაშვილმა ლიბერტი ბანკის ოფისში ბათუმში არსებულ გაჭირვებაზეც ისაუბრა. პენსიონერები ამ პერიოდში არ დები ამდენი ხანია. სიგრელე შემოუშვი, დაამატე ხალხი, შედალოცულო, წყალიცვა დაალევიო, თუ ვერ ემსახურები, მოეფერე, გარეთ აქედან რომ შვიდად უყურებთ, გარეთ რომ 200 კაცი არის და ის რა ქვია, ლობში იხვითებენ, დამსახურებული ადამიანი ნორმალურია? კიდე ერთხელ, სადმე ვნახავთ ასეთ რაღაცას და საერთოდ ჩამოვარდოთ მას პენსიების რეცესიას. მე ეს ფენათ, იმიტომ ხარ და ჩვენათ იმიტომ ვართ, რომ ხალხს ვერ ემსახუროთ. ხალხი სამსახურს რაში გამოიხადება? თქვენ კონდიციონერ შენობა შიგნიდან ხარ და ხალხი გარედან ყურება. ეს არის ხალხის სამსახური.